Romis Papis პირველი სელფი სამხრეთ კორეაში ვიზიტისას პაპმა ფრანცისკემ მორწმუნეებთან ერთად სელფი შოტები გადაიღო. შეხვედრა მას ახალგაზრდა აზიელ კათოლიკებთან ჰქონდა. სამხრეთ კორეაში პონტიფიკოსი 25 წლის განმავლობაში პირველად ჩავიდა. სეულში გაძლიერებულია უსაფრთხოების ნორმები. დღეს პაპი ფრანცისკე ვიზიტის ფარგლებში 124 კორეულ კათოლიკეს შერაცხავს ნეტარად, ჩატარდება მესაც, რომელზეც მე-18 და მე-19 საუკუნეში ქრისტიანობისთვის დაღუპულ კორეელებს მოიხსენიებენ.